როცა ქალები თავიანთ თავს არ უვლიან, ისე მწყდება გული. ქალია. სიტყვა ქალი ჩემთვის რაღაცა სხვანაირი სიტყვაა. კაცი არა. აი ხო არ ჩვენ კაცები არა. კაცი კაცია, ბორჩა. მაგრამ ქალი სხვა არსებაა. მე არ ვიცი რა მიგეცო, რომ სხვა არსებაა. სხვა უკეთესი არსებაა ვიდრე მე და ამ დროს ქალი დააბიჯებს ასე, დადის ასე, იყურება ასე გადაღეღილი და გული მწყდება. გული მწყდება. მან უნდა ჩაიაროს რუსთაველის პროსპექტზე როგორც მშვენება, რომ მე თვალი გავაყოლო და ვთქვა. როგორ? არ გინდა ძვირფასური ესე? თუ გინდა არ შეგხედა რას დააბოტებს და რაღაცა და ჩავიარო. არ გინდათ რომ გიყურებდნენ თქვენ? ხო? ეს ხუმრობა საქმე არ არის. ნაცნობი თუ უცნობი რას ფიქრობს თქვენზე? მათი ფიქრი თქვენზე გავლენას ახდენს. როგორც ეს ჰაერი ახდენს მოწამლული თუ სუფთა ჰაერი გავლენას, ისე ცუდი თუ კეთილი აზრები, რომლებიც თქვენს გარშემო გროვდება, ჰაერზე უფრო მძიმე გავლენას ახდენს, ანდა კეთილ გავლენას ახდენს. არ გინდათ რომ თქვენზე კარგად ფიქრობდნენ? მას ჩაიხედეთ რა სარკეში. მიხედეთ თავს, თუ ქმარი გიყვართ, გაილამაზეთ თავი. კი, გამოიცვალეთ ტანსაცმელიც, ხან ისე, ხან ესე. იყავით ცოტათი რაღაცა ისეთი, ხო, ამოუცნობი. რომ ქმარი სულ ფიქრობს, რა უნდა ამ ჩემ ქალს? კიდე რა გავაკეთო? ესე გაუჩნდეთ ესეთი პატარა კეთილი ეჭვები.